გამარჯობა. დღეს 26 მაისია, გილოცავთ ამ მნიშვნელოვან თარიღს, რომელიც დაკავშირებულია თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის საქართველოს უწყვეტ ბრძოლასთან. ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი ყოველთვის გადიოდა ევროპული ოჯახის ნაწილად ყოფნაზე. წლევანდელი 26 მაისი ამ კუთხითაცაა გამორჩეული, რადგან ჩვენ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოლოდინში ვართ. აქამდე მოსვლა არ ყოფილა და არც ახლა ამარტივი. გიორგი ჯავახიშვილი, ისტორიკოსი, გვესაუბრება იმ სირთულეებზე, რომლის წინაშეც საქართველო ისტორიის სხვადასხვა ეტაპზე იდგა. გიორგი, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ეს გზა ნამდვილად არ ყოფილა მარტივი თითოეული ჩვენგანისთვის და საუბარი გვინდა დავიწყოთ იმით, თუ რა ბარიერების გადალახვა მოგვიწია იმისთვის, რომ დღეს საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი, რა ფაქტორებმა იქონიეს აღნიშნულ რეალობაზე გავლენა. მოგესალმებით. პირველ რიგში მეც გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ძალიან რთული არის, რომ ეს ძალიან მოკლე მონაკვეთში ჩავატიოთ თელის ქარტახილები, რაც ჰქონდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების პირობებში. ერთი რაც უნდა გვახსოვოს არის ის, რომ თითქმის 17 წელს საქართველო რუსეთის იმპერიის ნაწილი და მას შემდეგ რაც შეიქმნა შესაბამისი პოლიტიკური მოცემულობა იქნებოდა ეს მაგალითად პირველ მსოფლიო ომის გამოძახილი თუ იქნებოდა ეს რუსეთში მოხდარი რევოლუციები, ქართულ პოლიტიკოსებმა ძალიან რთულ მოცემულობას შეცადეთ ამის ნახევარს ან იმპერიებს უკავიათ, შეძლეს და შექმნეს და გაბედეს დამოკიდებლობის დეკლარირება, რასაც თან ახლდა ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის ეს არის თუნდაც ჯერ კიდევ დაუმთავრებელი მსოფლიო ომი, ჯერ კიდევ საშიშროება მეზობელი ქვეყნებისაგან, იქნება ეს ოსმალეთის იმპერია, იქნება ეს რუსეთის ორივე სხვადასხვა მოცემულობა, საბჭოთა და იგივე გვარდიული რუსეთი, რომელიც კავკასიაში თავის ინტერესებს ატარებდა და აი ამ სიმე და ქარტახილების ეპოქაში საკმაოდ დიდი გამბედაობით და საკმაოდ დიდი მოწადინებით ქართულ პოლიტიკოსებმა შეძლეს, რომ 17 წლის წინ დაკარგული დამოუკიდებლობა აღედგინათ და შეეფათ დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული ახალი ქართულის თქვენ ახსენეთ სწორედ არაერთი ფაქტორი განაპირობებდა იმას, თუ რა მოცემულობაში ვიყავით წლების განმავლობაში დაწყებული რუსეთის იმპერიიდან უკვე შემდეგ მისი მემკვიდრე საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით. თუმცა აქ არის ძალიან საინტერესო, რომ თქვენ ახსენეთ ის დიდი წინააღმდეგობა, რომელიც მოდიოდა ხელისუფლებისგან და ასევე ჩვეულებრივი ადამიანებისგან, რომლებიც იბრძოდნენ სიცოცხლის ბოლო წვეთამდე ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. საინტერესოა ამ პერიოდში რა იყო ის ძირითადი თვითორგანიზების მაგალითები, როდესაც მოქალაქეები ცდილობდნენ, რომ ხმამაღლად წინააღმდეგობა გაეწიათ რუსეთის იმპერიალიზმისთვის. ეს მაგალითები უნდა გავიხსნათ და საინტერესო ასევე ის მაგალითებიც გავიხსნათ, რომლის ჩახშობასაც, დამალვასაც, შეფუთვასაც ცდილობდა საბჭოთა კავშირი სხვადასხვა გზით, რომ ეს არ ყოფილიყო ერთგვარი თქვა დამაჩქარებელი სხვა მეზობელი ქვეყნებისთვის, რომ მსგავს წინააღმდეგობაში ერთად არ ჩართულიყვნენ. რა იყო ეს მაგალითები, რომელზედაც დგას ჩვენი დამოუკიდებლობა? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან ოკუპაციამდე ქართულ სახელმწიფო მუდამ ომში იყო. იქნებოდა ეს ჯერ მაგალითად ბოშელგურ საფრთხების შემდგომში, მაგალითად პროთურქული გავლენები ქვეყანაში, ასევე მაგალითად თეთრგვარდიელების შემოსევა აფხაზეთში და ასე შემდეგ. მუდმივად ცდილობდა სხვადასხვა პოლიტიკური მოთამაშე ქვეყნის უსაფრთხოებისთვის მიეყენებინა ზიანი. განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოს რუსეთი, რომელიც ვერ ეგუებოდა უბრალოდ კავკასიის დამოუკიდებლობას და როგორც მაგალითად საქართველოს მაგალითზე, ისე აზერბაიჯანის მაგალითზე, მუდამ ჰქონდა სურვილი, რომ მათ დამოუკიდებლობა ასე ვთქვათ შეესრულდა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის მაგალითად იგივე 1920 წლის აჯანყებას შიდა ქართლში, რომელიც ინსპირებული იყო ბოლშევიკების მიერ და ამ ყველაფერმა ქართული ხელისუფლების მხრიდან დროული რეაგირება გამოიწვია და ქართულმა ხელისუფლებამ შეაჩერა ეს ყველაფერი. მეორე ყველაზე დიდი მითოლოგია, რაც არსებობს ამ ცხოვრდა ამ ქვეყნის უახლეს ისტორიაში, ეს არის თავად 1921 წლის ოკუპაციის ქრონიკები, როცა დაგვაჯერეს, რომ ქართველებს არ შეუძლიათ ბრძოლა და დამოუკიდებლობის დაცვა. თითქოს ყველაფერი დამთავრდა 25 თებერვალს, არადა ფაქტების გვეუბნება და უამრავი გადახდილი ბრძოლას, რომ ქართული ნაწილები აგრძელებენ წინააღმდეგობას ოკუპაციის ეგრეთ წოდებული ფორმალური თარიღის შემდგომას, 25 თებერვალის შემდგომ, და ბრძოლები გრძელდება როგორც შიდა ქართლში, ისე დასავლეთ საქართველოში და სამწუხაროდ თანამედროვე საქართველოს კოლექტიურ მეხსიერებაში ეს არის წარმოდგენილი, რომ თითქოს ყველაფერი დამთავრდა 25 თებერვალს.
და ეს 25 თებერვალი საბჭოთა პერიოდში გამოგონილ დღესასწაული გახდა, რომ აი გასაბჭოთი თავმდებს, მაგრამ საგულეში ამ ყველაფრის კაინდა ძალიან დიდი ძნაუნებების მოძრაობა, რომელიც არ გაჩერებულა არც 1901 წლის მარტში და არც აპრილში, ამას მოყვა უამრავი აჯანყება შემდგომში სვანეთში, იგივე მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოსა მთაში და საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი და ასე ვთქვათ კარგად ორგანიზებული ძნაუნდობა, რაც დაგვაუწყეს და დღეს საქართველოს ამ დისკუსია არ მიდის და ძალიან მალე ასეთი წელი გავანყოლებთ და ეს არის 1928 წლის აჯანყება, რომ მთელი საქართველო გაერთიანდა სხვა სხვა პოლიტიკური გემოვნების სხვა სხვა ხედვების მიუხედავად საერთო წითელი ა გიორგი მნიშვნელოვანი ასე ვისაუბროთ პირველ კონსტიტუციაზეც და იმ პერიოდზე, როდესაც მიუხედავად განსხვავებული შეხედულებისა, როგორც თქვენ ბრძანეთ, სხვადასხვა პოლიტიკური პარტია გაერთიანდა და ცდილობდა, რომ ჩვენ დღის წესრიგში ყოფილიყო ევროპა, ყოფილიყო დასავლური ღირებულებები, ყოფილიყო დემოკრატია, თუმცა იმ პერიოდისთვის და თუნდაც ამ 70 წლიანი პერიოდისთვის მწირე იყო გამოცდილება, თუნდაც იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ძნელი იყო ქვეყნის მართვა, ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების მართვა, განვითარება, ასევე ნაკლები გამოცდილება ჰქონდა სამოქალაქო სექტორს. საინტერესოა ის პერიოდი, რაც გავიარეთ და უკვე შემდეგ 90-იანი წლები და დღემდე, რამდენად გახდა ჩვენთვის სამაგალითოდ რა გამოცდილება დავაგროვეთ და არის თუ არა ხედავ თუ არა კიდევ იმ შეცდომებს, რომელსაც უკვე ახალბედები ჩავდიოდით ადრე და იგივეს ვიმეორებთ და ვერ ვისწავლეთ, შეიძლება ითქვას ამ შეცდომებზე აი მოკლე პარალელები ის გავლებაც კი შეგვიძლია, უკვე თითქმის საუკუნეზე მეტი გავიდა იმ დროსთან და დღევანდელ რეალობასთან. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და ამაზე ერთი მარტივი პასუხი შეიძლება გავცეთ, რომ ქართული პოლიტიკური კლასი, რომელიც მართავდა ან თუნდაც ოპოზიციაში იყო 1950 წლებში, იყო თავისი არსი, თავისი მოცემულობები და თავისი ღირებულებებით პროდასალური და დასალური კულტურის ნაწილი, ასე ვთქვათ. ესე წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ შვეიცარიაში, გერმანიაში, ინგლისში, საფრანგეთში, ბელგიაში და მათ ეს პოლიტიკური გამოცდილება და პოლიტიკური ღირებულებების აქტივის ცემა დანერგა საქართველოსშიც. რაც შეეხება თავად საკონტროლო საქმიანობას, მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა, განსხვავებული გემოვნებისა, მაინც იყო თანხმედრა და ასე ვთქვათ, თანხმობა ძალიან ფუნდამენტურ საკითხებზე იქნება ეს მაგალითად. ეროვნული საფრთხეობა იქნება ეს ქვეყნის ურღევი საგარეო პოლიტიკური კურსი, თუ იქნება მაგალითად ისეთი დემოკრატიისთვის აუცილებელი პრინციპები, როგორც სასთავოსფასა სამართლო და გამჭირვალე არჩევნები. შესაბამისად, მიუხედავად აი ამ დიდი ქაოსისა და ქაოტურობისა, რაც რეგიონში არსებობდა და მეორე სოფლიოში, ქართველი პოლიტიკოსები მაინც თანდაუღლად მწყობრად მიიწევდნენ დემოკრატიზაციის პრინციპებისაკენ და ამ საბოლოო დაგვირგვინება იყო სწორედ 1921 წლის კონსტიტუცია, რომელზეც მუშაობა ძალიან დიდხანს მიმდინარეობდა და ამ ყველაფერმა ძალიან ხანგრძლივი ცხარე დისკუსიები გამოიწვია 1918 წლის თითქმის მიწურულიდან 1921 წლის თებერვლამდე. ძალიან მეური სხვადასხვა ჩასწორება თუ მოსაზრება გამჩნდა, მაგრამ საბოლოო ჯამში მიიღეთ ის კონსტიტუცია, რომელიც იმ დროისათვის ერთი მხრივ იყო პროგრესული, ხოლო მეორე მხრივ ძალიან მკვეთრი და მკაფიო გზავნილები დათვირთული იქნებოდა. ეს თუნდაც იგივე სეკულარიზმის ამბავი, როცა სახელმწიფო მკვეთრად გაემჩნა რელიგიაში ჩარევას და ამით მან შექმნა გარემო, რომელიც იქნებოდა ევროპად უფრო მრავალფეროვანი და ტოლერანტული სხვა სხვა რელიგიური თემებისათვის, თუ იქნებოდა ეს მაგალითად იგივე სოციალური კეთილდღეობა, რაც იმ პერიოდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგანაც ახალდამთავრებული პროსოფლიომე და მოსახლეობას სჭირდება ასე ვთქვათ ბენეფიტები და თქვა არის სახელმწიფოსგან, რომ ისინი უბრალოდ არ გაიწინონ მუდმივი სიღარიბისათვის. და თამადო საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრი მონაპოვარი გაქვს. თითქოს ეფუძნება 1918 წლის მონაპოვარს, მაგრამ მოფრთხილება და მაგალითად მისდავი პატივისცემა სამწუხაროდ არ ჩანს. პირველი ეს ჩანს სამართლოსადმი დამოკიდებულებაში, მეორე ეს ჩანს თავად ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსსა თუ თანხმედრაში და მესამე თავად დემოკრატიზაციის ფორმებში განხავს თავისუფლება. ამ ყოველ დაწერტაში ბევრად უკანასკნელ წასულიან ქვეყანაში, ვიდრე თუნდაც იმ სამწელში იყო და ამის მაგალითები ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ბევრი გამარჩევის პრინდროდელ პრესაში, როცა ბევრი გასხვავებული ხედვა და იდეა შეერთებოდა ძალიან მარტივად თავისუფლად სხვადასხვა ქალაქებში, როგორც თბილისი, ქუთაისი თუ პირობითად ოზურგეთი, რომელიც პოლიტიკური მოძრაობების ცენტრი იყო 1918-დან 1920-მდე. საქართველოში როგორც წესი
პოლიტიკური ისტორიის ხსენებაზე, რადგანაც გვახსენდება ჩვენ შუა საუკუნეები და რაც მეფეები, ფეოდალები, შუა საუკუნეების კათალიკოსები და ასე შემდეგ და ძალიან ცოტა საუბრობთ კლასიკური გაგები თანამედროვე პოლიტიკაზე, რაც ქონდა 19 საუკუნის 60 წლებიდან 1920 წლამდე და როგორც წესი ქართული პოლიტიკური სივრცე იმდანაც გადავარტმილი შუა საუკუნეების რომანტიზებაში, რომ უახლესი წარსულის გამოცდილება საკმაოდ მეორე ხარისხოვანი ხდება მათთვის. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ისეთი მარტივი საკითხი, როგორც არის დაფიცი საჭურველი, რომელიც იყო ერთხელ დანერგილი ამ ქვეყანაში, როგორც პოლიტიკური და სამართლებრივი ტრადიცია, მაგრამ დამოუკიდებლობის შემდგომ საქართველოში ყველაზე მეტი კრიტიკა რაც კი მოხდა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიში, სწორედ სამართლისადმი ასე ვთქვათ, უკმაყოფილება არის. ეს ღირებულებები და ეს პრინციპები, რაც ქონდა, საკმაოდ განიდევნა ყოველდღიურობიდან, ამას ხელი შეუწყო, რა თქმა უნდა, ერთი კლუბი გასაგებია საბჭოთა რეჟიმმა, მაგრამ თავად ქართველი პოლიტიკოსების არა ასე ვთქვათ, ისტორიულობამ მათ საერთოდ არ სურთ უახლეს ისტორიის გადააზრება და ამის კარგი მაგალითი არის უბრალოდ რომ და ისტორიის გამსლებაზეა საუბარი, როცა მაგალითად დღემდე ეროვნული არქივის დოკუმენტაცია ისტორიკოსებზე და მკვლევარებზე პირდაპირ გაგებით მაღალფასში იყიდება. ანუ მკვლევარს რომ მოუნდეს ამ პერიოდის ისტორიის შესწავლა, იგი უბრალოდ უნდა გაღარიბდეს და რომ ვერ შეესწავლოს ამ ისტორიას. და შესაბამისად, ესეთი ზერელ დამოკიდებულება უახლესი წარსულისადმი და უახლესი მოვლენებისადმი გარდამტეხი და ნიშანდობლივი გახდა იმ კრიზისებისთვის, რაც გვაქვს. ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით, რომ ხარდაჭერა ევროპაში მოგვეპოვებინა, ასევე დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენს ფრაზასაც გავიხსენებ, რომ ჩვენ ვერ ვკითხულობთ იმ უახლეს ისტორიას, რომ და იმ შედეგებს, რომლებიც გვაქვს. ხო და ხშირად გვესმის კრიტიკა ევროპის მიმართულებითაც, კრიტიკა იმისკენ, რაც ჩვენ დეკლარირებული გვაქვს კონსტიტუციის დონეზე და რითაც ვამაყობთ, ხო? საინტერესოა ეს რით არის გამოწვეული და იმის ფონზე რაც დღეს ხდება თუნდაც უკრაინაში და ომი რომელიც რუსეთის ფედერაციამ დაიწყო, ამ კუთხით ჩვენი პოზიცია რა უნდა იყოს? ჩვენც გამოგვიცდია მსგავსი ტკივილი და უახლოეს მომენტში შეიძლება დადგეს ვითარება, რომ კვლავ აღმოჩნდეთ ამ საფრთხის წინაშე. რა უნდა იყოს ჩვენი პასუხი? რატომ ევროპა და რატომ უნდა ვცდილობდეთ, რომ საერთაშორისო აქტორებზე საგრე ურთიერთობებში მაქსიმალურად დავაფიქსიროთ ის პოზიციები, რაც ჩვენ თითქმის საუკუნეზე მეტი განმავლობაშია ოფიციალურად ქონდა? ჩვენში უკრაინასთან მიმართებით უნდა ითქვას, რომ 1918 წელს როცა ხდება დამოუკიდებლობა საქართველოს, იმ პერიოდშიც უკრაინაც ხდება დამოუკიდებლობა და ეს ორი თანდროული პოლიტიკური პროექტი არის, ერთი თავისთავად შავი ზღვის დასავლეთ ნაწილში, მეორე აღმოსავლეთ ნაწილში და რაც მსგავსი ტრაგედია ქონდა უკრაინასაც და მსგავსი ტრაგედია ქონდა საქართველოსაც ოკუპაციის სახით და უნდა გვახსოვოს, რომ ის ვინც აღიარა უკრაინის დამოუკიდებლობა თუნდაც ერთი საუკუნის უკან და იგივე საქართველოს დამოუკიდებლობაც იყო სწორედ დასავლეთი. დასავლეთი იყო ის პოლიტიკური რეალობა, რომელმაც ჩვენ მოგცა, ჩვენს და უკრაინასაც უფლება რო ყოფილიყავით თანამედროვე საერთაშორისო საზოგადოების წევრიც და ასე ვთქვათ პოლიტიკის მონაწილეც. და ერთადერთი ბარიერი, რომელმაც ეს შეაფერხა, იყო სწორედ რუსეთი. და ამ ვითარებაში, როცა დღესაც იგივე გრძელდება, როცა დასავლეთი პირდება და გვთავაზობს თანასწორფლებიანობას და პარტნიორობას და ჩვენ ამ შემთხვევაში და ანტიდასავლური ასე ვთქვათ რიტორიკის მომსწრენი ხვდებით, ეს კიდევ ერთხელ გვაფიქრებს და ასე ვთქვათ გვაიძულებს, რომ კარგად შევხედოთ უახლეს ისტორიას და დავინახოთ, რომ ვინ არის ასე ვთქვათ ჩვენი დამოუკიდებლობის მხარდამჭერი და ასე ვთქვათ გამკარგველი და ვინ არის ჩვენი დამოუკიდებლობის მტერი. იგივე მაგალითად ევროპა იყო სწორედ ვინც უკრაინას გაუწია დახმარება 1918 წლის აპრილში, სწორედ გერმანიამ აღმოუჩინა მას დახმარება და იგივე საქართველოს ინცლებში და ერთადერთი ვინც ეს ყველაფერი დაასრულა და გამოიწვია მთელი აღმოსავლეთ ევროპისა და კავკასიის პოლიტიკური ტრადიციის სიკვდილი და დემოკრატიის კუთვნილებაც ამასთანავე იყო სწორედ რუსეთი. საინტერესოა ამ პროცესში ის შესაძლებლობის ფანჯარა, რაც ეხა გაგვიჩნდა მეგულისხმოთ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსობის მონიჭების საკითხზე, რომელიც ივნისში უკვე კომისიის გადაწყვეტილებაც იქნება ცნობილი. რა მოლოდინები უნდა გქონდეს, რა უნდა გავაკეთოთ და ამ სიმბოლურ დღეს, 26 მაისს და მნიშვნელოვან დღესაც ჩვენ საუბრობთ, თქვენი მოლოდინები რა იქნება, როგორც ისტორიკოსის, რა გსურთ, როგორ წარმოგიდგენიათ საქართველოს უახლეს მომავალში? ასე ვიტყოდი. ერთი მარტივი ფრაზით შეგიძლება შევაჯამოთ ეს ყველაფერი. ნოე ჯორდანეს თავის მოგონებებში დაწერილი აქვს ასეთი ფრაზა, რომ
იყო 26 მაისს დავიღავთ ადამიანები, აღარ იყო 26 მაისს რაში და გავხდით რაც არ ადამიანური სახის მქონე არსებები. შესაბამისად, თუ ამ ქვეყანაში იქნება სურვილი პროლექსში მოქალაქეებს უნდა გამოხდეს ეს რომ დაუნდოდ სურს კეთრი პროდასაულური კურსი და შესაბამისად ინტეგრაცია დასაულური სტრუქტურებში, მაშინ შეიძლება რომ ცვლილებები და ასე ვთქვათ პოზიტიური მოვლენები ქონდეს, მაგრამ თუ თავად მოსახლეობამ არ გაიაზრა ეს პრობლემა და ჩვენ თუ არ მივაწოდეთ მათ სწორი გზავნილები, მაშინ შეუძლებელი იქნება რომ ეს დიდი თითქმის 20 წელზე მეტხანს გაგრძელებული პროცესი წარმატებით დამთავრდეს. მე მაინც მჯერა რომ როგორც მოქალაქეს, როგორც რიგით ადამიანს, არის ფუნდამენტური ღირებულებები, რასაც პრინციპში არ უნდა გადავიდეს ამ რეგიონში მცხოვრები ადამიანი. ეს არის რომ რასაც მკვეთრად ხაზგასმავრო ჩვენ ევროკავშირში არ გვინდა და რუსეთი გვინდა, ეგეთი მარტივი გასაჩერებელი ვერ იქნება და ამაში მარტივს თუნდაც იგივე ბევრად დიდი ქვეყნის და ბევრად რთული მოსახლეობის ქვეყნის უკრაინის გამოსვლა, რომელიც თავდევი არის მთელი აღმოსავლეთ ევროპისათვის და კავკასიისთვის, რომ ამ ხალხმა როგორც დაამტკიცა მაიდანზე თავის დროზე ქვეყნის პროდასალური კურსი, ჩვენც ალბათ მოგვიწევს, რომ მათი გამოსვლებითა და მათი ასე ვთქვათ რწმენით ვიდგეთ ურყევად პროდასალურ კურსზე და მოუწოდოთ, მაიცნოთ იქნება ეს დემონსტრაციები თუ უბრალოდ რიტორიკით ის ადამიანები, ვისაც ავალია ამ ყველაფრის ფინალში მიყვანა, რომ რაღაც მომენტში არაერჩიონ თავისუფლებასა და უსკურს შორის უსკურულე. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ 26 მაისს დემოკრატიულ და ადამიანების უფლებებზე ორიენტირებულ სახელმწიფოში გისურვებთ ცხოვრებას, ვისურვებთ მეც ასევე და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა და მეც გიგოსავთ.